ზანთრის კურორტებზე თოვლი უკვე მოვიდა, რაც ბიზნესისათვის სასიხარულო ამბავია. უთავლობა და უამინდობა არამარტო ჰორეკა სექტორისათვის არის დიდი დარტყმა, სათხილამურო ეკიპირების ბიზნეს წარმომადგენლებისთვისაც გამოწვევა რჩება, რადგან უთავლობის გამო სათხილამურო ეკიპირების შეძენაზე მოთხოვნა მცირდება. მრიგ შემთხვევებში კი ნახევრდება და ტენდენცია აჩვენებს, რომ ასეთ პირობებში ინვენტარის გაქირავების ქირავნობის უფრო სწორად მსურველთა რიცხვიც იკლებს. სამთო სათხილამურო სპორტი საქართველოში საკმაოდ პოპულარული არის და აღჭურვილობაზე მოთხოვნაც მზარდია. შეძენა თბილისში არსებულ სპორტულ მაღაზიებში არის შესაძლებელი, ფასები კი ხარისხის და დონეების მიხედვით იზრდება. რა ღირს წელს სრული ეკიპირება და რა გავლენა მოახდინა იმპორტირებულ პროდუქციაზე ინფლაცია? სანდრო ილაშვილი ბურუსპორტის დამფუძნებელი არის ჩვენთან ერთად და სწორედ მასთან ერთად გავშლით ახლა თემას. მოგესალმებით სანდრო, მადლობა ჩართულობისათვის. ბურუსპორტი ერთ-ერთი ის კომპანია არის, რომელიც ძალიან დიდი ხანია და თუ არა პირველი კომპანია არის, რომელიც საქართველოს ბაზარზე არის წარმოდგენილი და საკმაოდ დიდი ასორტიმენტით, რაც შეგიძლიათ რომ შესთავაზოთ მომხმარებლებს და იმ სპორტის მოყვარულებს, რომლებსაც სჭირდებათ ეს ეკიპირება, ხო? სანდრო, როგორი არის წელს სიტუაცია ფასების კუთხით, როგორი არის მოთხოვნა და თუ შეგვიძლია ეს გასულ წლებს რომ შევადაროთ? კი ბატონო, ну პირველები არა ვართ, ნამდვილად მაგას ვიტყვი, მაგრამ ну 1-1 2007 წლიდან ვართ ბაზარზე და საკმაოდ დიდი დრო არის დასული მას შემდეგ რა, ну დავიწყოთ თქვა ნულიდან და ну საკმაოდ ისეთი ბრენდების წარმომადგენლები ვართ. როსინოლი მაგალითად ყველა მიცის, მსოფლიოში ყველაზე დიდი სათხილამურო ბრენდია და საკმაოდ დიდი ასორტიმენტი ასევე ფელკლინ, ну აღარ ჩამოთვლით ჩვენ ბრენდებს. რაც შეეხება ფასებს, წელს ალბათ არ ვიცი ეს პანდემიიდან გამომდინარეც არის და აი ეს ხალხს მიწოდებების პრობლემა აქვს ამ ბრენდებს თვითონ ვინც ყიდის რა მათთვის. ეს არამარტო საქართველოში კი არა, მთლიანად მთელ მსოფლიოში, იმიტომ რომ ნელა-ნელა ადრე ისე იყო, ნელა-ნელა აწვდიან და ადრე ისე იყო ყოველთვის ერთ შეკვეთას ვაკეთებდით და ის მქონდა. ეხლა გვეუბნებია რომ ნუ აი იქნება, ეს იქნება ამ დროისთვის, ეს იქნება დეკემბრის ბოლოს, ეს იქნება იანვრის ბოლოს. იანვრის ბოლოს უკვე ცოტა რთულია, სეილები იწყება და რა თქმა უნდა ეს ღირს ზრდის. ანუ ჩამოტანის ვადები არის. ჩამოტანის ვადები ცოტა გადაწელეს, იმიტომ რომ ნუ რაღაცებს ვერ ასწრებენ რა და აქედან გამომდინარე იზრდება რა თქმა უნდა თვითღირებულებაც, იმიტომ რომ როცა ერთიანად მოგაქვს აბსოლუტურად სხვა ღირებულება, როცა დანაწევრებულად მოგაქვს პატარ-პატარა პარტიებით, ეს უკვე რა თქმა უნდა ზრდის ღირებულებას. რაც შეეხება ფასებს, ფასები ევროში გაიზარდა, მაგრამ ლარში თუ შევხედავთ იმას, რომ შაშანდელთან შედარებით თქვათ ევრო აბსოლუტურად სხვა ნიშნულზე იყო, ალბათ ფასები შეიძლება იყოს ცოტა ნაკლებიც კიდეც ვიდრე შაშან იყო რა. ხო, თორე ისე თუ ჩავთვლით, ხო, ყველგან გაზრდილია აბსოლუტურად ფასები რა. ცხადია. თუ შეგვიძლია იმ აყურებელს უფრო კონკრეტულად ვუთხრათ, მაგალითად საიდან იწყება ღირებულება და სადამდე, ანუ სრული ეკიპირება, რაც ამ სპორტის მოყვარულებს, იგივე დამწყებზეც არის ამ შემთხვევაში საუბარი, რა თანხა სჭირდება, რომ სრულად იყოს მისი უსაფრთხოება დაცული? თუ ეს ცოტა რთულია მაგის ესე ზუსტად გადათვლა, იმიტომ რომ თუ დავიწყებთ ყველაზე იაფენი ხილამური, რაც შეიძლება იყოს, ბავშვების კიდე სხვა ეს არის, დიდებისთვის სხვა ფასებია, ალბათ ხილამური სადაც ფასდაკლებ, თუ ფასდაკლებიდან დავიწყებთ, ალბათ სადღაც 700 ლარიდან შეიძლება უკვე ხილამურის ყიდვა და სადღაც 400 ლარიდან უკვე შეიძლება სათხილამურო ჩექმების ყიდვა რა, დიდი სუფროსის რა და 350 ლარათას და ეს არ არის ისეთი თანხები, რომ ადამიანმა თქვათ ვერ შეძლოს აი ამ ფასებთან შედარებით რა. ну тасацмелиц раткомнда ეგ უკვე იმაზეა ვის რა უნდა და რისი მოთხოვნილება აქვს, თორე ну ფასები тасацмелицაც აბსოლუტურად სხვადასხვა სეგმენტში იაფიდან გამომდინარე, სადღაც 300 ლარიდან დაწყებული სათხილამურო ქურთოკი მეორე ზემოთ და ზემოთ უკვე 1000 და 1200. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოთხოვნა საქართველოში არის ამ მიმართულებით თქვენს პროდუქციაზე? მოთხოვნა არის რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ну მოყვარულები ბევრია და ბევრი არიან და მით უმეტეს წელს ალბათ გაცილებით მეტი ხალხი იქნება, თან ემატება რა თქმა უნდა ის შემოსული ხალხის რაოდენობაც, რომლებიც ალბათ სპორტს კიდევ უფრო მეტად მიყვებიან, მე არ ვიცი ხა ეს რუსები არიან, უკრაინელები არიან თუ სხვა ეროვნების წარმომადგენლები, მაგრამ იგრძნობა რომ იმათაც უნდათ და ისინიც მოდიან და რაღაც იმას ყიდულობენ. ალბათ ну თავისთავად თვლით, მაგრამ რაოდენობაც არ არის იმდენი, იმიტომ რომ მე ნალაპარაკები ვარ ჩვენ კონკურენტებთან, კონკურენტებიც არიან და ჩვენი მეგობრებიც არიან, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მეგობრობთ და ისინიც იგივე საუბრობენ, ყველა ბრენდებს იგივე პრობლემა აქვს და ალბათ ну რაღაცა პრობლემა იქნება, რა თქმა უნდა, მიწოდების ხალხთან მიწოდების თვალსაზრისით. ანუ დღეს მარაგები გააქვთ, რომ წლებამდე
რაღაც რაოდენობა ჯერჯერობით გვაქვს, ახლა გავაკეთეთ შავი პარასკევს რო ბეძახიან და საკმაოდ დიდი რაოდენობით გაიყიდა, მაგრამ ნუ ჯერჯერობით გვაქვს მარაგები და ნუ მე რო ჩამოვა ახლები, მაგრამ იმ რაოდენობით ვერ ჩამოდის რაც მინდოდა. სადაც 30%-ით ანუ რეალურად ელოდებოდით დეკემბერში და ამ თვე დეკემბერში არა, ნოემბერში, მაგრამ აი ჯერჯერობით აი ხა დღეს ერთი ბრენდი დემოლოდინის რეჟიმში ვართ რაღაცები გზაში. მიზეზად რა სახელდება სანდრო, ანუ ლოგისტიკური ჯაჭვის შეფერხება არის ამ შემთხვევაში თუ თავად არაცნობია. თავად წარმოებლებს უჭირთ მოწოდება ადგილზე, რომ ჩვენ წამოვიღოთ, რომ წარმოებლებს აქვს აბსოლუტურად ყველა წარმოებელს იგივე პრობლემა აქვს, ეს არ ეხება ან როსინოლს, ან ფელკლს, ან იგივე აქვს ჰედი, იგივე აქვს ამერსმა, იგივე აქვს ყველა ბრენდს იგივე პრობლემა აქვს აბსოლუტურად, სნოუბორდის ბრენდებსაც იგივე პრობლემები ჰქონდათ, მე რასაც დავაკვირდი რა. თქვენთვის რა მხელა დარტყმარი ბიზნესისთვის? იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩემი კითხვა საინტერესო არის იმ კუთხიდან, რომ თქვენი ბიზნესი არის რეალურად ესე რომ შევხედოთ, მაინც სეზონური, ხო? ზამთრის სეზონი არის თქვენთვის პიკი და შემდეგ უკვე ნელდება გაყიდვებიც კი. მაგრამ ძალიან გაუჭირდა ველოსიპედებსაც. ხო, აი ამ მიმართულებით რა ხდება და თქვენთვის როგორც ბიზნესისთვის რამდენად დიდი დარტყმა არის? გეოპოლიტიკური სიტუაციაც, ინფლაციაც, რაც მსოფლიოში არსებობს, აი ეს ყველაფერი ვიდრე არ შევეხებით. ერთი პლუსია თქვენთვის, რომ ლარი საკმაოდ კარგ ნიშნულზეა, იმიტომ რომ ყველაფერი ძვირდება აბსოლუტურად, რომ გადახედოთ სამხმარებლო კალათა, სხვა აბსოლუტურად ყველაფერი გაძვირებულია, მაგრამ სათხილამურები არ არის გაძვირებული და დაჟე ფასიც უფრო ნაკლებია. ამიტომ ეს რაღაც დონეზე, რა ვიცი, ჩვენ რაღაც იმედებს გვაძლევს რა და მერე, ну, რა ვიცი, აი დანერჩენი ხალხი არის და ნახოთ რა იქნება. არა გვაქვს რაოდენობა, რა თქმა უნდა, იმდენი არ აქვს, მაგრამ ვისაც უნდა ყიდულობს კიდეც რა. გამოწერაც არ დღეს, მოდი შეგეთ გამოწერაც არ დღეს, იმიტომ რომ ამას წინათ ხა მაღაზიაში ბიჭები იყვნენ მოსული და გამოწერილი ჰქონდათ თხილამურები და რომ გადავთვალეთ, ხო, ჩვენთან უფრო იაფი გამოდიოდა ვიდრე ეს გამოწერი ჩამოტანა, გამბაჟება, ყველაფერი ერთად რა. ემატება ის ღირებულებები, რაც ხო ჩამოტანას თან ახლავს ხოლმე. სანდრო, საინტერესო არის, ანუ ბოლო წლებში საკმაოდ ბევრი ცვლილებები არის მთის მიმართულებით, ხო? მაგალითად ამ შემთხვევაში უფრო მეტად გულისხმობ ბაკურიანს იგივე. ჩემპიონატების შეტარების ნაწილში, ხელოვნური გათავლიანების ნაწილში, ანუ თქვენს ბიზნესზე როგორ ისახება ესეთი ცვლილებები და წლევანდელ სეზონზე რა შეგიძლიათ რომ გითხრათ, იმიტომ რომ როგორც ვიცით ჩვენ რომლებიც ხშირად და თითქმის ყოველ წელს ჩავდივართ, ყოველწლიურად იზრდება ღირებულება აბონემენტის, ხო? აი ესენი როგორ მოქმედებს თქვენს ბიზნესს? საერთოდ პირველ რიგში ძალიან კაი სამუშაოები ჩატარდება ბაკურიანში, ძალიან ფანტასტიკური ინფრასტრუქტურა იქმნება, ეს ორი ხელოვნური ტბა, ძალიან ბევრი რაღაცა გაკეთდა და ეს ხო არსად არ მიდის, ეს რჩება და ქართველებისთვისა და ჩვენთვის არის და ეს ძალიან დიდი პლუსია და რა თქმა უნდა იხარჯება ეს თანხები, მაგრამ ხა იმას რაც შეეხება, რომ აბონემენტის ფასი კიდე უფრო გაიზარდა და 50 ლარიდან 70 ლარი გახდა, ხო? ეს შეიძლება ჩამოსვლელი ტურისტისთვის არაფერი არ იყოს აბსოლუტურად, იმიტომ რომ გაცილებით ხა 60 ევროზე ნაკლები არსად არ არის და 100 ევროზე ადის, რა სანმორიჩი 100 ევროზე ადის ეს ბილეთი, მაგრამ ჩვენ იმათ ვერ შევედრებით, რა ჩვენ აბსოლუტურად ცოტა სხვა სეგმენტზე გვაქვს გათვლილი და ამიტომ მე რა ვიცი, მე ვთვლი რომ ქართველებისთვის არ უნდა გაეძვირებინათ, იმიტომ რომ გადავთვალოთ იქ ასვლის ხარჯები, ეს რა ქვია, აბონემენტის ღირებულება, მე ჭამა, ქირაობა უკვე ჩვეულებრივ მომხმარებელს ძალიან ძვირი უჭდება და შეიძლება ნუ აღარც უღირდეს და ძალიან ბევრ მომხმარებელს დაუკარგავთ, რომლებიც შაბათ-კვირას მაინც აღმოდიოდნენ. რა. გუდაურშიც იგივე სიტუაცია. გუდაურშიც იგივე სიტუაცია. კი, გუდაურში ლაპარაკობ, მე უფრო გუდაურზე ვარ, ესე რა ქვია, ბაკურიანში ალბათ იგივეა. მადლობა სანდრო თქვენი ჩართულობისათვის და ასევე საინტერესო არის ჩვენი მაყურებლისათვის მივაწოდოთ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ სეზონი უკვე მოდის, შესაძლოა ადამიანებს არ კონდეთ დანაზოგი გაკეთებული ამ მიმართულებით, რომ შეიძინონ და თქვენ სთავაზობთ ქირა, ხო, ქირავებასაც დავისტავთ, კი, ამ გაქირავებასაც ამ შემთხვევაში ინვენტარის. ამ შემთხვევაში ფასიც იგივე დარჩა, რაც გასულ წლებში იყო და ფასდაკლებებსაც სთავაზობთ. რა თქმა უნდა, ფასი იგივე არის, ძალიან დიდი ბალბათობით არ არის გაზრდილი, რა თქმა უნდა, იქ არის VIP თხილამურები, რომლებიც ძალიან ძვირიანი თხილამურები, ხო, 910000 ევროიან თხილამურებს ცოტა სხვა ფასი აქვს, მაგრამ სტანდარტულად ფასი იგივე არის დარჩენილი, ეგეც არ გაზრდილა აბსოლუტურად, თუმცა კი რა თქმა უნდა ხელფასები გაიზარდა, ყველაფერი უფრო გაიზარდა, ყველაფერი იზრდება, მაგრამ ფასები იგივე არის დარჩენილი და ისევე როგორც სხვა სექტორებში, ნებისმიერში საქართველოსში, რაც მოვიკითხეთ და სადაც ხელი მიგვიწვდებოდა, ყველგან არის კადრების დეფიციტი. თქვენ შემთხვევაში რა? ზუსტად იგივე არის აბსოლუტურად.
იმდენად პრობლემური გახდა, რომ თან ჩვენ ვამბობთ ახლა თქვა გაქირავებების სერვისებზე, ჩვენ ყველაზე მეტი გაქირავებები გვაქვს რა, ისე რომ ვთქვა და ამიტომ ეს არის სეზონური და ეს სეზონურად ცოტა რთულია მოიძიო კადრი, მითუმეტეს ნუ დასარჩენი ყველაფერი გვაქვს აბსოლუტურად, მაგრამ მაინც სირთულეს წარმოადგენს, იმიტომ რომ ნუ რა ვიცი, არ ვიცი ხა მუშაობის გამო, მუშაობა არ უნდათ, როგორ მე უფრო კიდე აი ბოლტის და იმებს იმას ვადარებ, რაც ეს მიწოდების სერვისი გაჩნდა, ხო, ხალხი უკვე აღარ არის დამოკიდებული, როცა უნდა მაშინ მუშაობს და ხელფასით რაღაცა გამოძიდეს და ამიტომ აი 50000 ის არისო დარეგისტრირებული და ხა წარმოიდგინეთ უკვე აღარ უნდა. ანუ საკურიერო მომსახურებებმა უფრო მეტად საკურიერო ძალიან აი მაგის შემდეგ მე უბრალოდ ჩემი გარანტია დაკვირვებით, რასაც იმაშურები ადრე რო დევდით განცხადებს, იმდენი მოგდიოდა და ეხლა ძალიან ძალიან ცოტა. ძალიან დიდი მადლობა სანდრო გადაცემაში ჩართულობისათვის, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა კიდევ ერთხელ. სანდრო ილაშვილი, ბურუ სპორტის დამფუძნებელი იყო ჩვენთან ერთად.